შეიძლება. ყველა მოგოს პასუხი. Сатария. Ბატონო შინაგან საქმეთა მინისტრო. Მე მინდა რომ ჩემი ძმის საქმე გამოიძიო. მეტი არაფერი. Უბრალოდ დამანახო. Ვინ შეეხო? Ვინ შეეხო ჩემ ძმას? Ვინ იყო? Მე არავის ციხეში წასვლა არ მაინტერესებს. Მე არავის ციხეში მისვლა არ მინდა. Ვინ შეეხო ჩემ ძმას ის მანახოს ამ გამოძიება? Მაგრამ გამოძიება რომელიც აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებს და აქეთ მლანძღავს და აქეთ მეუბნება რომ ედი აქეთ აღარ დარეკო. Ეს არის სრული აბსურდი. Ეს არის სრული, აი რა ვიცი, რა გითხრათ. Რომელი გამომძიებელიც მე მეუბნება, რომ ედიკა აღარ დამირეკო შენ ძმასთან დაკავშირებით, ეს ნიშნავს იმ რას ნიშნავს ეს კარგად იცით. ნიშნავს რას? Იმას რომ აი თვითონ ფული აქვს აღებული. Ძალიან დიდი ფული აიღეს. Და აღარ უნდათ გამოძიება, რომ ჩაატარონ კომპეტენტურად. ჩაატარონ ობიექტ2015 წლის 9 სექტემბერს მე და ჩემი ძმა ვიყოფოდით ერთად სოფელ ზებლაში, მუშაობდით 23 ბიუროს ჩინურ კომპანიაში, გვირაბშენში. 9 სექტემბერს მე ჩემს ძმას ვუთხარი, რომ მეთქი ხელფასზე თუ აიღე მეთქი. ჩემს ძმამ ვუთხარი, რომ ჯერ არ ამიღიაო საღამოს მაინც მოვლენ იგენი და მაინც შევალდე ოფისში და ავიღე საღამოს 8 საათზე ხელფასო. მანამდე არ არიან ოფისშიო. Მე წამოვიდი სახლში, ოჯახში მოვიდი. Დაახლოებით 9:30-დან 10:00-მდე იქნებოდა დამირეკა ნათესომა ქალბატონმა და გამაგებინა ესეთი სამწუხარო ამბავი, რომ ჩემი ძმა იყო თითქოს ცუდად და უნდა გადაიყვანა სამამდღოფოში. Თუ შეგეძლო ჩამო და მეხმარეო. Ну ჩავედი, ჩემი ძმა იყო გარდაცვლილი იყო, მოსულები იყვნენ ზესტაფონის სამართლოდან, პოლიცია. Და სადაც ეს ტერიტორიულად ეს ადგილი მოხდა იმ ადგილზე მე აღარ შემეშვეს, ექიმი რომ გამოვიდა მითხრა ექიმმა, რომ თქვენი ძმა გარდაცვლილია. Და მაინტერესებს და მეზეზე თუ რა მოხდა. რაშიდას ვერ გავერკვიეთ. დღემდე უკვე 4 წელიწადი დაიწყო. რომ ჩვენ მიზეზები არ ვიცით თუ რა მოხდა. ერთადერთი ის ვიცი რომ ჩემი ძმა მივიდა იქ თავისი კუთვნილი ხელფასის ასაღებად. მაგრამ ჩემი ძმა გარდაცვლილი დაფდა იქ, სადაც ჩინური კომპანიის ოფისია 23 ბიუროს ოფისი. დამირეკეს და მეუბნებია რომ ედიშერი დაიღუპა. ანუ ედიშერი იქ ტყილა არ შევიდოდა. ედიშერი შევიდა, მოითხოვა თავისი ნაშრომი, თავისი ნაწყვალები, რაც იყო და ბიჭი მომიკლეს. მივაკითხეთ საგამოძიებო სამსახურს, ზესტაფონის რაიონს. ოჯახმა ვერანაირი შედეგი ვერ გავიგეთ, არანაირი დადებითი პასუხი არ გითხრეს, არ გეუბნებიან გამოძიება არის, როგორ არის, რა მოხდა გამოძიების დროს, ვინ დაკითხეს. ასევე მოგვარდ მიმართეთ პროკურორსაც, ზესტაფონის პროკურატურას. ზესტაფონის პროკურატურამაც ანალოგიურად უარყოფითი პასუხი მოგცა. დღემდე გაურკვეველი ვითარებაში ვარ, თქვა ინტერესის პასუხი თუ რა ხდება. ხდება ის, რომ ზესტაფონის პოლიციას ან დიდი ფული აქვს აღებული, კორუფცია და ამ საქმის მიჩქმალვა სურთ. ჩვენ ამ საქმეს არ მივაჩქმავლინეთ, ჩემო კარგო. Არანაირად, იმიტომ რომ მე მომიკრეს ძმა. რაც სვარაფელი არ შეიძლება. და რომ მოვითხოვოთ ექსპერტიზის დასკვნა, გვითხრეს უარი. გვითხრეს, რომ განცხადება უნდა დაიწერესო და იმართვის შემთხვევაში, რომ თუ დათანხმდებათ პროკურორიო, რომ გაგაცნოთ საქმის დეტალებიო, ჯურჭატვის საჭიროა და მაშინ გაგაცნოთ და დავწერეთ ჩვენ განცხადება ოჯახმა, კერძოდ მამაჩემაც, დედაჩემაც და დღემდე არც ექსპერტიზის დასკვნა არ ვიცით თუ რა წერია ექსპერტიზის დასკვნაში. ერთადერთი გითხრეს, რომ გარდაცვლილია. მიზეზები აქვს დაღუპულს,
aga mișneba. Scuiria, catehele, tantroule. Șua estitiac, mogulegili kunda, sacals, titevi kunda, taserele sul, clave bikunda, sul, taserele, dar nida cobi, chestii samad gilas, marskana uhares, sazid arterie, sunt aga mișneba, da cam ceul ce luba. Ez zacin ojam ca dava cu de tu, ca scheder sau nu vas un prozector la dava cu de scheder. Tlianul gărde bi conda, sunt cealul gebuli, ceașa e buli, da. Aș care te trebuie, dar n-ați clare bi. Ce dar tu liam tema de ce mi se au bani, mă greu, ara ușa spani, sunt bi. Da, cu la prima mânca aici, în aici, ro, ce mi se mari, mă gluli. Când dar sunt nebune bărțile, eu am cinul meu companie, am unei de nare, didi cu compania, scuri cu compania și ne scuri la Bebs, chiar tot timpul este regiun și are zalian, didi zalian, ca dactilii.